ეს ისტორია მოგვითხოვს 2013 წელი, ცხოვრება, როგორ ძალიან ხლის ხალხს, რატომ და რისთვის უნდა გადაირჩინოს ადამიანმა თავი. ყველაფრის და მიუხედავად, არ ვიცი, ადამიანს აქვს იმის ძალა. კი, ადამიანს აქვს იმის ძალა, რომ გადაირჩინოს საკუთარი თავი. და ჩვენ მაინც გადავრჩით. აჰა. გამარჯობათ, მისმინეთ დავიღალე. მეც ვეძებდი იმ გზებს, რომლებიც გადამარჩენდა. მე ხომ დამჩემდა ტკივილის ტარება. აქეთ იქით უკვე თავს ვერ ვიმშვიდებ, ვერაფერზე ფიქრით. თითქოს ვიღაც არის ჩემში გამწარებული. გასვლა უნდა, მაგრამ დრო არის გაჩერებული. მე ვერ გავიგე რა მჭირს და რა მტკივა, მაგრამ ის ვიცი ყველაზე მეტად მე მცივა. მაკლია სითბო, არავინ არ მათბობდა თავიდან კი, მაგრამ მერე ყველა მტოვებდა. ერთგული მეგობარი, მე ისიც დავკარგე და ჩემი თავი მე სევდაში გავცვალე. მივუყვებოდი გზებს და ბევრჯერ დავეცი, მაგრამ საიდუმლო მაინც არ გავეცი. მე ხომ მესმის თქვენი, თქვენ კი ვერ გამიგეთ, მე დახმარება გთხოვა, თქვენ კი მე დამწინეთ, ვიცი ისევ მარტო ვარ და მარტო დავრჩები და იმედი მაქვს ცხოვრებაში მე რომ გადავრჩები. მინდა მისმინოთ, მაგრამ თქვენ ხომ არ გაქვთ მოსმენის ნიჭი და ჩემი გაგება თქვენ გიჭირთ. მინდა დაინახოთ, მე მაინც გადავრჩი. ბევრი დავკარგე, მაგრამ მარტო არ დავრჩი. აღარ მეშინია მთვარიანი დღის, ვაპირებ არსებობას გაგრძელებას გზის. მინდა დაინახოთ, მე მაინც გადავრჩი. ბევრი დავკარგე, მაგრამ მარტო არ დავრჩი. აღარ მეშინია მთვარიანი დღის, ვაპირებ არსებობას გაგრძელებას გზის. მინდა გადაგიშალოთ გული მე ყველას, მაგრამ არ ვიცი ვის ვენდო, დავიწყებ ისევ წერას. მე ხომ მეგონა ცხოვრება იქნებოდა მშვენიერი, როგორც ბავშვობაში უდარდელი ბედნიერი, მაგრამ შევცდი, მე გავიზარდე, ჩემ საზღვრებსაც გავცდი, მე შევიცვალე. არ ვიცი ვის ესმის ან და ვინ მომისმენს, არ ვიცი მშობლები სანამდე მომითმენს, ანდაც სიყვარული სულ რომ ვაწამებ, ბევრჯერ მის ლამაზ წამებსაც ვასველებ. უბრალოდ ერთს გეტყვით, მე მინდა დაბრუნება და აღარ მინდა მე ალკოჰოლით გაბრუება. მინდა დავინახო ცხოვრების სილამაზე, თუ როგორი ლამაზია სამყარო მეცხრე ცაზე. უბრალოდ გამიგეთ, როგორ მე გამამხნევეთ, გვერდში დამიდექით და გამახარეთ. მინდოდა დამეტოვებინა ბევრჯერ ეს სამყარო, ახლა კი მინდა მე ის ძველი წლები გადავყარო. მეტი არაფერი არ მინდა, შეხედეთ ცაცა ტირდა, აქ უკვე გაწვიმდა. მინდა დაინახოთ, მე მაინც გადავრჩი. ბევრი დავკარგე, მაგრამ მარტო არ დავრჩი. აღარ მეშინია მთვარიანი დღის, ვაპირებ არსებობას გაგრძელებას გზის. მინდა დაინახოთ, მე მაინც გადავრჩი. ბევრი დავკარგე, მაგრამ მარტო არ დავრჩი. აღარ მეშინია მთვარიანი დღის, ვაპირებ არსებობას გაგრძელებას გზის.